სამხრეთ აფრიკაში საერთაშორისო ორგანიზაციის BRICS-ის ეგიდით სამიტი იმართება 24 აგვისტოს ჩათვლით. BRICS-ის წევრ სახელმწიფოებს აქვთ ამბიცია, რომ დიდი შვიდეული სახელმწიფოებისა და დემოკრატიული დასავლეთის საპირწონე გახდნენ. BRICS-ში გაწევრებულნი არიან ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა, რუსეთის ფედერაცია, ინდოეთი, ბრაზილია და სამხრეთ აფრიკა. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის პრეზიდენტი სი ძინპინი რუსი კოლეგისგან განსხვავებით სამხრეთ აფრიკაში ჩავიდა. მას სამხრეთ აფრიკის პრეზიდენტმა სირილ რამაფოზამ უმასპინძლა. ვლადიმერ პუტინი სამხრეთ აფრიკაში BRICS-ის სამიტს ვერ დაესწრება, რადგან სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლომ მისი დაპატიმრების ორდერი გასცა. სამიტის მასპინძელი სახელმწიფო სამხრეთ აფრიკა კი ვალდებულია ჰააგას მოსამართლეების მიერ გაცემულ დაპატიმრების ორდერს დაემორჩილოს. კორონავირუსის პანდემიის შემდეგ ეს BRICS-ის წევრი სახელმწიფოების ლიდერების პირველი შეკრებაა.